როგორ კეთდება трубкаზე ვალწუკა. პირველ რიგში ვზომავთ გარე დიამეტრს трубкис, რომლის ზომაც არის 18 მმ. შემდეგ ჩვენ ზუსტად უნდა შევარჩიოთ კალიცო 18 მმ-იანი და გაიკა. ვიღებთ ამას, ანუ 18 მმ, 61 49 01 18. დაბოლოება 18 ნიშნავს, რომ ამ კალიცო ზომაში და გული არის 18 მმ. იგივენაირად არის აქაც გაიკაზე. 61 50 00 18. გაიკასაც წერია 18 მმ-იანი რომ არის. იგივენაირად გაიკაზე. 18 მმ. შემდეგ ვაკეთებ შემდეგ კომბინაციას. გვაცნოთ გაიკას трубкаზე. სანამ ვალწუკას გავაკეთებთ, აქ трубкас ვასუფთავებთ. ვაცნოთ გაიკას და ვუკეთებთ კალიცოს. ანუ ესე უკეთდება. შემდეგ ვიღებთ მეტრულის მამალს, ანუ შიდა გული, რომელსაც ექნება 18 მმ-იანი. ვამაგრებთ დისკში. ამას ესე დავდებთ, მივაწვევით და ბოლომდე კლუჩით. ძალიან ძლიერად არა, მაგრამ ანუ საშუალო სიძლიერით გადავუჭერთ და შესაბამისად ვალწუკად მზად იქნება. ვალწუკად მზად იქნება. გავჭერით ბარგალკით. ეს დავამუშავეთ კარგად, რომ ნაფხონები და შემდეგი სიტუაციები აი ამით არ შეიტანოს შიგნით. რაც სისტემას აფუჭოს. გაიწმინდა. შემდეგ ვაკეთებ ესეც. ვამაგრებთ 18 მმ-იანი გულით მამალს დისკში. წამოვაცნოთ გაიკას პირველ რიგში და მერე წამოვაცნოთ კალიცოს. ჩავდე, ჩავამაგრე, ხელით მივაწექი ბოლომდე და ვუჭერ ესე ხელით. ხელით ბოლომდე რო დაუჭერ, მერე კლუჩით დახმარებით. აი უკვე დაიწყო მოკიდვა, რო დაიწყებს ერთი გადავატრიალე და მერე ამოვკაჩე ნახევრამდე. და ვсё, მზადა. ეხა განახებ როგორი გამოდის. აი ესეთი გამოვიდა. ეს რო ტრიალების პრობლემა არ არის, დაჭიმის დროს იმაშება. დაჭერი დროს მაგრდება. ნებისმიერ трубкаზე შეგვიძლია დავავალწუროთ.